გაურებ და თან გიღებ. ნახე როგორ გაჩერდა, ქექონება. ამას უყურე ერთი. აი გიღებ ახლა. გააგზელებ შენ მავნებლ უქმედებას? აი ეტყობა ტახტს. რამ წამოგიარა? რა, ლეკობა გაგახსენდა? რას აკეთებდი მანდ? შენ ვინ გააბრაზე? დეჯიკო გააბრაზე? ჰა? შენ ვინ გააბრაზე? შენ როგორ იქცეოდი? ეს ვინა ჩეჩა? ეს ვინ ქნა? ეს ვინ ქნა? აქ ვინ თხრიდა? ეს ვინ ვინათხარა ეს? ვინა ჩეჩა? შენ არიყავი? როკი იყო? არა, არც კი მოძრაობს, არც კუცა მოძრაობს, თვალებში მიყურებს თან უსინდისოდ. შენ არიყავი? ცუდია როკი? ცუდი ბიჭია? არა, კარგი ბიჭია როკი. ჭკვიანად იქცევა? მოვეფერო? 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 აიცე, მოვეფერო, აიცე. აიცე, მოვეფერო. აიცე, უი რა კარგი ბიჭი ყოფილა. გავგიშდი. დედა, დედა რა ჭკვიანი ყოფილა. ამაზე ჭკვიანი არავინ არ ყოფილა. გავგიშდი. დედა რა კარგი ბიჭია, რა კარგად აჩეჩა ტახტი. ოჯახ. კარგი.